საოცრად დახვეწილი, თანამედროვე მზის სათვალე, შესაძენად მოგწერეთ პირად შეტყობინებაში. Postas რამდენი ემატება? ფასი რა ღირს? ეს ონლაინ მაღაზიებში ერთ-ერთი გავრცელებული პრაქტიკაა, რომელსაც მოვაჭრეები მიმართავენ და რის გამოც მომხმარებლებს ნივთის შეძენისას გარკვეული პრობლემები ექმნებათ. სწორედ იმისთვის, რომ მომხმარებლებმა მომსახურეობა დაბრკოლებების გარეშე მიიღონ, საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ 10 სტანდარტი შეიმუშავა, რომელიც ფასის მითითებასაც გულისხმობს. სოციალურ ქსელსა თუ სხვა ონლაინ პლატფორმებზე, როდესაც ხდება კონკრეტული საქონლის ან მომსახურების შეთავაზება, მოვაჭრეს ეკისრება ფასის მკაფიოდ და გასაგებად მითითების ვალდებულება. შემუშავებული სტანდარტების მიხედვით მოვაჭრეებს აქვთ ვალდებულება ფასდაკლების გამოცხადების პერიოდში პროდუქციაზე 3 ფასი მიუთითონ. ფასდაკლებამდე ფასდაკლებული და ბოლო 30 დღის განმავლობაში მინიჭებული ყველაზე დაბალი ფასი. გარდა ამისა, ნაწარმი, რომელიც არ არის შეფუთული, მომხმარებლის თვალწინ იწონება ან იზომება. აუცილებელია ეწეროს, რომელ ერთეულშია ფასი მითითებული. კვების ობიექტებში მენიუში მოცემული უნდა იყოს პროდუქტების საბოლოო ფასი, რომელიც მომსახურების საფასურთან ერთად დამატებითი ღირებულებების გადასახადსაც მოიცავს. კანონის შესაბამისად კი მომხმარებელს სრული უფლება აქვს მომსახურეობა სახელმწიფო ენაზე მოითხოვოს და მიიღოს კიდეც. თუ წესებში და პირობებში ცვლის რაიმე დეტალს ან მონაცემებს, აუცილებლად გონივრული ვადით ადრე უნდა აცნობოს ამის შესახებ მომხმარებლებს. მომსახურების პერიოდში სტანდარტების დარღვევის შემთხვევაში სააგენტოს მოკვლევის დაწყების უფლება მოქალაქის შეტყობინების საფუძველზე აქვს. მოქალაქეებს დარღვევის დაფიქსირება ელექტრონული პოსტით ან სააგენტოს ცხელი ხაზის მეშვეობით შეუძლიათ. გამოსწორებისთვის კი მოვაჭრეებს ერთი თვის ვადა აქვთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ბიზნესი მინიმუმ 600 ლარით, მაქსიმუმ კომპანიის შემოსავლის 2%-ით დაჯარიმდება. მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ საქართველოს კანონმდებლობა არ არის ორიენტირებული მოვაჭრის დაჯარიმებაზე, არამედ ატარებს უფრო პრევენციულ ხასიათს და დარღვევის დადასტურების შემთხვევაში სააგენტო ყოველთვის მოვაჭრეს განუსაზღვრავს გონივრულ ვადას. ბაზრის გამართულად ფუნქციონირების, არაკეთილსინდისიერი კომერციული პრაქტიკის თავიდან არიდების, მომხმარებლის მხრიდან ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღების და მათი ინტერესების დაცვის მიზნით 10 სტანდარტის შექმნაზე საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო მიზრუნა.